შევგრათა პირობა. ჩაკრულო. მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო, თქვენ უსმენთ საზოგადოებრივ რადიოს FM 102.6-ზე. თბილისის დროით შესრულდა 13 საათი და 12 წუთი. როგორც ყოველთვის, ოთხშაბათს პირველი ნომერამდე წარმოგიდგენთ მუსიკის საათს და ეთერშია გადაცემა ჩაკრულო. სტუდიაში მუშაობთ თავის ცინცაძე და მიხელ ჯავახიშვილი. მოგესალმებით, ძალიან ბევრი სიახლე გვაქვს დღევანდელ დღეს და ვფიქრობ, სწორი იყო ეს გადაწყვეტილება, რომ დღეს ვიფიქრეთ ფართოდ გავაშუქებთ ყველა იმ სიახლეს, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია და სიცოცხლეში უნარს ძენს ჩვენს ტრადიციულ კულტურის აი სასიცოცხლო მნიშვნელობას. საკმაოდ ეს გაზაფხულიდან მოყოლებული მოიხსენებას ფოლკლორის ცენტრმა დაიწყო რაიონული ტურები უკვე, რომელიც ასე ვთქვათ 2015-16 წლის ეროვნულ ფესტივალს გულისხმობს და კიდევ ბევრი საინტერესო ნიქოზის ფესტივალი იყო, კიდევ ბევრი სხვა ისეთი, რომელზეც ჩვენ ვისაუბრეთ ამ გადაცემებში და დღესაც გამაგზობთ ამ თემაზე საუბარს. ბევრი სიახლე არის დაგროვილი და ფიქრობ, რომ საინტერესო იქნება ჩვენი დღევანდელი გადაცემა. პირველი სიახლე, რომელიც გვინდა გითხრათ, ყოველწლიურად მოგეხსენებათ, უკვე არც კი მახსოვს მე რამდენი, მგონი 10-ზე მეტი თუ არ ვცდები, ხომ? აი ჩვენ სატელეფონო ხაზზე ვყავს იმ ფესტივალის წარმომადგენელი, რომელსაც არდგენი ქვია და რომელიც თელმა საქართველომ იცის, რომელშიც ჩართულია მთელი საქართველო თუ მონაწილეობით, თუ დამსწრეობით, თუ გულშემატკივრობით და ასე შემდეგ. და ჩვენ სატელეფონო ხაზზეა სოლომონ გოგიაშვილი, რომელიც ასე ვთქვათ ერთ-ერთი ორგანიზატორია ამ ფესტივალის. მოგესალმები სოლომონ. გამარჯობა მიშა, გამარჯობა დავით. ძალიან მიხარია შენი ჩართვა ჩვენ გადაცემაში. სოლომონ, გვითხარი წლევანდელ არდგენის ფესტივალზე. უკვე სურამში იყო, თუ არ ვცდები, ხომ? დაბა სურამში და სოფელ სიმონეთში აიღო სტარტი. სიმონეთში აიღო სტარტი. გვითხარით არდგენი, წლევანდელი არდგენის შესახებ, ვინაიდან ყოველთვის არდგენის არდგენთან დაკავშირებით ბევრია მსურველი და დიდია მოთხოვნილება. მე-12 არდგენია დავით, ვინდა გითხრა წელს. მე-12 ტარდება ფესტივალი არდგენი, 2004 წელს აიღო სტარტი და ესვით ჩემი. კი, გესმის, კი. კი. ოდა სტარტი ავიღეთ სიმონეთიდან, დავით კლდიაშვილის სახლ მუზეუმიდან და 28 ივნისს და 5 ივლისს ჩატარდა უკვე სიმონეთში და მე კლდიაშვილთან მინდა გავავლო პარალელი, რომ ბიბლიოთეკასთან, უმაღლე კლასიკოს ლიტერატურა და ჩვენი შემაღე ყველა მიჩით და მემორანდუმი გაფორმდა ფესტივალ არდგენსა და ბიბლიოთეკა ეროვნულ ბიბლიოთეკას შორის, რაც გულისხმობს უყარ თანამშრომლობას, ერთობლივ ექსპედიციებს. კარგად იცით, რომ ძალიან დიდი მასალა არის არდგენში დაგროვილი, როგორც ვიდეო მასალა, ისე აუდიო მასალა, ძალიან ბევრი ფილმი, ძალიან ბევრი ჩანაწერი და ჩანაწერები, სიუჟეტები და აი ეს ყველაფერი დაარქივდება ბიბლიოთეკასთან ერთად და იქ მერე მსმენელს და მკითხველს თავისუფლად შეიძლება რომ გამოიყენოს არდგენის მასალა და გაეცნოს და გამდიდროს. ძალიან გვითხარით თბილისის შესახებ. სანამ თბილისზე გადავალთ, ერთი კითხვა იქნება, ერთ კითხვაზე გაგვცეთ პასუხი. მაინტერესებს რა მიმართულებები იყო წარმოდგენილი, ასე ვთქვათ, რაიონულ ტურებში, იმიტომ რომ დღეს ჩვენ ყველამ ასე თუ ისე ვიცით რაიონებში რა ხდება, რა მდგომარეობა, რომელ დარგში უფრო ჭარბობს ოსტატები, ანსამბლები იქნება ეს ინდივიდუალური შემსრულებლები და სახვითი და გამოყენებით ხელოვნების რა მდგომარეობა იყო, აი რა ნახეთ, რომ გითხრათ კონკრეტულად რა მიმართულებები იყო წარმოდგენილი სოფელ სიმონეთში და ასევე დავასურამში. წარმოდგენილი იყო ძალიან ბევრი ანსამბლი, მინდა აღვნიშნო რომ ბავშვთა ანსამბლები არის, ძალიან ბევრი არის დაწერილი ბავშვთა ანსამბლები და საოჯახო ანსამბლით, რამოდენიმე მაგალითად ახლა მე ხუცი ბერიძეები მართლა არ ვიცოდი, 12 წელი დადია არდგენზე ვარ და მომრავი ექსპედიციაში ვიყავით და ყიბულიდან ჩამოვიდნენ
ძეგერი ციბერიძეები 4 ძმა უხუცესები და შეასრულეს რამოდენიმე ძველი იმერული სიმღერა. ასე რომ აი საოჯახო ანსამბლები და ბავშვების ანსამბლებს რო პარალელურად გავავლოთ, აი პარალელი კარა პირიქით, ანუ ეგ ხაზი გამოჩნდა უფრო მეტად. და რაც შეეხება სურამს, მე ახლა პროფესიონალი მხატვარი არ ვარ, მაგრამ როგორც ჩვენი მაკო სახვითი ხელოვნების კოორდინატორი თამალ ბელიქიშვილის და გიორგი ბარამიძეს ავაკერდნობი, ორი სამი მხატვარი აღმოჩნდა, რომელიც იყო თითქმის მსოფლიო დონეზე შეაფასეს ამათ და ძალიან იაფარხებდა ისინი ნახატებს და მე ამათაც ვურჩიეს, მაგალითს მოვიყვარო 50 ლარად დაუფასეს ნახატი და გიორგი ბარამიძე ვურჩია, რომ მოდიო მე ახლაო ამ ჯიბეზე რაც ქონდა 260 ლარი ქონდა თვარწების გადაუხადა და მე უთხრა რამენაირად დამიკავშირდესო და სხვადასხვა ფესტივალები და სხვადასხვა საგამოფენო ცივცე თურჩია და აი სურამი მაგით იყო დასამახსოვრებელი და ძალიან ბევრი საბავშვო ანსამბლი არის ხაშურ. თქვენ ახსენეთ საბავშვო ანსამბლები, სანამ ხაშურთან დაკავშირებით ვისაუბრებთ, ალბათ დამეთანხმებით რომ რაიონულ ანსამბლებში, აიგივე ბავშვთა ანსამბლებში დღეს რომ მოვისმინოთ ჩვენ, რომ ჩავატაროთ კონცერტი, ალბათ დიდად მრავალფეროვან რეპერტუარს ვერ მოვისმენთ. რაღაც ერთი სტილი მაინც არის, სადაც ერთნაირი სიმღერებია, ერთი და იგივე ჟანრის სიმღერები, ძირითადად საფანდურო რეპერტუარი ჭარბობს დღევანდელ ანსამბლში. როგორ ფიქრობთ, რა გამოჩნდა დღეს? ჩვენ შეიძლება რომ მივარაუდოთ, რომ ეს ყველაფერი დროებითია და უფრო მრავალფეროვანი იქნება სამომავლოდ ყველაფერი და რა შეიძლება რომ გაკეთდეს, რომ გამას მრავალფეროვანი იყოს რეპერტუარი, მიდგომა, ბავშვების შესრულება, იგივე ის მიმართულება, ჩვენ არაერთხელ გვისაუბრიამ საფანდურო მიმართულებებზე, ესე ვიძახი, ნუ ა, იმიტომ რომ ერთი და იგივე სიმღერები, ერთი და იგივე სტილის სიმღერები, გუშინ შექმნილი სიმღერები, რომელიც შემდეგ ვაცნობთ ჩვენ ადამიანებს როგორც ფოლკლორს, არადა ეს ფოლკლორი შეიძლება, ნუ დაიქოთ და ვერ იქნება, ეს არის რაღაც გაურკვეველი მდგომარეობა. ამას დრო გამოიჩენს. როგორ ფიქრობთ? როგორ ფიქრობთ, არდგენმა შეიძლება აიღოს ერთ-ერთი მიმართულება, დაიწყოს იმაზე მუშაობა, რომ ამ ხრივაც იმუშაოს, რომ რჩევები მისცეს, ასე ვთქვათ, როგორ შეიძლება, აი როგორ ფიქრობთ თქვენ? ზუსტად მოარწი თქვენს, რომ ვთქვათ, აი რაც ჩემი ახლა მე სოფია პირდაპირ ქიზიყიდან გერთვებით და ჩემი აი ახლა ჩემი მამაბაბის ახლა მოკითხვა ქიზიხს და მთელ კახეთს. იცოცხლეთ გაიხარი. რაზე ვიძახი, ახლა ეგ ცოტა გლობალური პრობლემაა, ყველა მისით რომ ყოფით ცხოვრებაში ცოტა რთულად არის. ახლა ჩემ სამეზობლოში მე პირის გახსნა და სიმღერა ვისწავლე ისინი უფრასთან რომ მღეროდნენ ჩემ მეზობლები. ახლა ის მეზობლები არც ერთი არ არის, ერთიც არ არის, 9 კაცია. დიახ. და ორი ქალბატონიდან არც ერთი აღარ არის დარჩენილი და აი. ნუ დანარჩენი ბავშვები მიწიზდებიან, ვერ თბილისში არიან დასულები და მეორე შემთხვევაში რაც მიმართულებას შევეხეთ, მე ზუსტად იგივე ვთქარი, აი პედაგოგზია დამოკიდებული. მე მაგალითად საერთოდ იქაურ პედაგოგს ვარჩევდი, მაგრამ თუ გემოვნებიანია, ახლა ამ დროს იმაშვილი რო არის და პოლიკარპე ფულავარო იყო და ასეთი, მაგრამ იძინამჟავია და რავი რამდენიმე დავასახელებდი კიდე, ახლა ზუმბერ მოკვანიანი და გინა ისლამფილ ფანდასში, მაგრამ აი ეს ნამეცადინებელი ნასწავლი თვითონ ლოტვარები ვერ მივხვდი რა მიმართულებისკენ ვიდიან. ან აძიებენ და რთულ სიმღერებს ასწავლიან ძალიან და თავიდან ვერ ვიგნობენ ბავშვები ლაღად თავს, ან კიდე რომელიც უკვე ეს მართლა უამრავი ჩემი მეგობრები არიან მაგ სიმღერების ავტორებიც და შემსრულებელიც ბევრი და თქვენი მეგობრებიც კარგად იცით, მაგრამ ეს სამაკორდიანი სიმღერა არც შაური არც ხევსურული არც ტიულურია არც უშურია, არ ვიცი რა არის ეგ. და ჯერ ხო ჩვენ თაობაში და ზოგად ქართულ მიმართულება დიქცა უკვე და ყველა მაგას უკრავს ამღერი და ეს მასშტაბლებლებიც აი ასე არიან, ანუ გასაგებია ყველა ვურჩიეს. ჯერ რეპერტუარს რო გადავხედე, მაშინ მეუთხარი რომ ერთნაირი სიმღერები არ შეიძლება, მე ვუთხარი რომ ეს არ არის ის რაც უნდა ასწავლო. ქართული სიმღერა არის სხვა რამე, შეიძლება ბავშ თავიდანვე არ მოეწონოს ის, თავიდანვე ვერ გააფიცინებია რომ რა ზღერი და ეს უფრო რაღაცა საცეკვაო სტილია თუ ვერ გავარკვია რა არის, მაგრამ კი ბატონო, გასაგებია ჩვენ ეს არის ესეთი საინტერესო თემა, რომელზეც არაერთხელ ვისაუბრებთ და აუცილებლად თქვენს მოგიწევთ. რა ხდება თბილისში? თბილისში რამდგომარეობა იქნება, როდიდან ვიწყებთ და როდის დასრულდება და რა ტურები არის ეს კონკრეტულად? აი ზუსტად თბილისში მაგაზე მსახურება თქვენს კარგად იცით, რომ აი მე ვუთხარი რომ მაქსიმალურად ისევ თქვენი სიმღერა თქვენით შექმნით რაღაცა და ის ჩამოიტანე და რა თქმა უნდა ის ძველი ფოლკლორული ნიმუში რაც კი გვაქვს ის ჩამოიტანე, ჯობია ვიდრე
რაღაცა მოგონილი სიმღერები და თბილისს რაც შეეხება 19 ივლისს ვიწყებთ 26 ივლისის ჩათვლით პეტროგრაფიულ მუზეუმში ტრადიციულად როგორც ვიცით საქართველოს ყველა რეგიონი ჩამოვა რამოდენიმე სტუმარი გვეყოლება უცხოეთიდან ლატვიიდან ლიტვიდან საფრანგეთიდან და მე ვინ მაინც დეტალურად გეტყვით რომ საქართველოს რეგიონებს ყველა კარგად იცნობს და თანამედროვე ნაწილი თანმდევი არდგენის და ერთ-ერთი ისეთი ფესტივალია სადაც ტრადიციული და თანამედროვე მუსიკა ერთმანეთს არ უშლის ხელს პირიქით ერთმანეთს ავსებს და 19-ში გახსნის სუხიშვილები 20-ში იქნება რობიუხიანიძე მე იქნება ბაკურბურდული მე იქნება ჯგუფი რეგიონი მე იქნება ფრანი მე იქნება მგზავრები მერე იქნება ნინო ქართამაძე და მერე იქნება ნიაზგია სამი. კი ბატონო. დიდი მადლობა. ადგილი უცვლელია, ხო? მე კიდე რომ ჩვენებურები ამ ჩვენი ანსამბლი და პირველი წელი იქნება არდგენის ისტორიაში, როცა ჯგუფი ზუმბალენდი და ანსამბლი ჩვენებურები არ მიიღებენ მონაწილეობას. აჰა, გასაგებია. გასაგებია. ადგილი არის უცვლელი ისე. Solomon, ჩვენ ახლა ვინა შეფთავაზეთ არდგენის პერიოდში მომზადებული დოკუმენტური ფილმი, რომელსაც ჩავიშაშვი ქვია, სადაც ბატონი ბიძინა მჟავიას ხელმძღვანელობით ხდება საკმაოდ საინტერესო ჩანახატია, ვიდეო ჩანახატი და ჩვენ აქვე დაგემშვიდობები თქვენ დიდი მადლობა ინფორმაციისთვის და ახლა გავაკეთებთ ჩვენ მსმენელს და ჩვენ მაყურებელს ვინც ვიზუალურად გვიყურებს ინტერნეტით შეუძლია უკვე იხილოს ეს პატარა ფილმი რომელიც ჩავიშაშვი ქვია ესე სადაც ბიძინა მჟავია ხელმძღვანელობს ამ ანსამბლს ანსამბლი იადონი მას ასე ნახოთ და შემდეგ ისე ბრუნდებით სულ არ გვიდა ხალები ამ ფერიც გივიგონე და იმღერეთ ეგ მაგაც სულ არ მოალათება აი და დამთავრდა ჟავი შაშვიჩი ვოლა Eli
რომ გადვიარო სული შევჩეს ბავარია არაჩვეულებრივი ჩანახატი, ძალიან ლამაზი ვიდეო ჩანახატი იყო მართლაც და ჩვენ პირდაპირ ეთერში გვერდება ჩვენი კოლეგა, ჩვენი უფროსი კოლეგა ქალბატონ ლალი სეთურიძე. მოგესალმებით ქალბატონ ლალი, რომელიც ბათუმში იმყოფება საკმაოდ საინტერესო ფესტივალზე. მოგესალმებით ნიშო დათო, მესამე რადიო მსმენელს. მე ხა ბათუმიდან გესწრებით. დიახ, საინტერესო არა ხდება კონკრეტულად რო გითხრათ ხალხთან. დიახ, ესე ვიდრე ბათუმზე გესაუბრებოდეთ, მინდა ჯერ გუშინდელ დღეზე გითხრათ ორიოდი სიტყვა. გუშინ ჯერ ვიდრე ბათუმში ჩავედოთ, ჩვენ ჩავედით ოზურგეთში, 39 ხემლის ხეთში, სოფელ ხემლის ხეთში, სადაც ძალიან მნიშვნელოვანი მოღვაწე და საქართველოს სახალხო არტისტის გიორგი სალოქვაძის სახლ-მუზეუმი გაიხსნა. დიახ. ეს საერთაშორისო ოდასახლი, ძველებური ოდასახლი 100 წლის მის მიერ და მის წინაპრების მიერ აშენებული, სადაც ცხოვრობდა ბატონი გიორგი თავის წინაპრებთან ერთად და შემდეგ მის ამ სახლში ცხოვრობს მისი ვაჟიშვილი გიორგი უფროსი გიორგი სალოქვაძე. ეხლა ის რა თქმა უნდა თბილისში ცხოვრობს, მაგრამ ზაფხულობით ყოველთვის ამ სახლში ჩადის. ეს არაჩვეულებრივი სახლი თვითონ და გარემო ეკაური და გაიხსნა ზუსტად მისი მუზეუმის ინსტიტუტი რადი ის კოსტუმები დაცმას ეცვა, რაც მას შექმნა. გარდა ამისა, ბატონი გიორგი იყო ასევე ტექნიკური ნიჭი დაჯილდოებული, საინჟინრო გამოგონებები ჰქონდა და ეს გამოგონებები მისი ნაწერები, ნაშრომები, ყველაფერი იყო წარმოდგენილი. იყო უამრავი გამთვალიერებელი და ფოსური საზოგადოება. გარდა ამისა, ანსამბლებმა მიიღეს მონაწილეობა გურულმაზე და ანსამბლებმა ადგილობრივმა ანსამბლე ბახტანგური და ანსამბლე შვიდკაცა. და კიდევ სასიხარულო იყო ის, რომ მიშო ალბათ ხენ უფრო კიდე გაიხარებთ ამის და დათოც, რომელიც ასე იბრძოდა, რომ სოფელს დაბრუნებოდა სიმღერა, გურიაში სახელმწიფო ცენტრის მიერ და მუნიციპალიტეტის მიერ გაიხსნა ქართული ხალხური სიმღერის და გალობის შემსწავლელი სკოლა და აი ამ სკოლამ წარმოადგინა ის თავისი აღსთილები უკვე 100 ბავშვი აერთიანებს, გოგონებსაც, ბიჭუნებსაც და მათ შეასრულეს ასევე გორული სიმღერები. და აი ეს არ შემიძლია თქვენ საგმომე ყოლა დღეს კიდევ აი ხა ბათუმში დიმყოფები გუშინს და ჩამოვიდი სწორედ იმის, როდესაც სასაფლო დარბაზში გამოდიოდნენ ანსამბლები ხულოდან, ანსამბლი ხულოდან უხუცესების და ასევე ზუგდიდი სახელმწიფო ანსამბლი. ამის შესახებ აი ჩემი დონაცია მის სულის ჩამბრმელი და ვინც ანსამბლის წარმომადგენელი და თვითონ გესაუბრებათ ერთი წუთით და გადავწყვეტ გიორგი. Алло, მოგესალმებით. ხაძია გიორგი დონაძე, ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის ხელმძღვანელი. გიორგი, მოდი მოგვიყევი ბათუმის ფესტივალთან დაკავშირებით კონკრეტულად რა ხდება. ეს არის ჰიტ, ესეც სახელწოდება ჰიტ ბათუმი, რომელიც ორი თვე გრძელდება, კვირეულებისგან შედგება. სხვადასხვა ჟანრის მუსიკა არის ყოველ კვირის და მთელი კვირა, მაგრამ ეხლა დაიწყო 6-ში ფოლკლორის ფესტივალი, ასე ვთქვათ, ფოლკლორული კვირეული, სადაც 50-მეტი ჯგუფი ფოლკლორული ანსამბლი იღებს მონაწილეობას. აჭარის სხვადასხვა მუნიციპალიტეტებიდან ქუთაისის ანსამბლი ასევე არის ზუგდიდი და მიყო კიდე გუშინ შეიძლება კონცერტი გამართეს. ჩამოვიდა თბილისიდან სახელმწიფო ანსამბლები, ასევე რუსთავი, ასევე ბასიანი. მოგვიდა ესეთი საინტერესო კონცერტები. დღეში ორი კონცერტი იმართება 5 საათზე იწყება. პირველი კონცერტი სადაც საბავშვო კოლექტივების მონაწილეობას და არა მარტო, ვთქვათ, სხვადასხვა მუნიციპალიტეტებიდან და მეორე კონცერტი არის 7 საათზე. გარეთ იმართება ეს კონცერტები და ტურისტები ძალიან დიდი სიხარულით და გულისხმით უყურებენ ადამიანებს თალყურს. რამდენი ხანი გაგრძელდება ეს ფესტივალი? 12-ში არის ბოლო კონცერტები, ანუ გამგარიმართება თვალსაჩინო შუახევის და 5 საათზე შუახევის და ხარაგაულის ანსამბლები იქნება და საღამო 7 საათზე ანსამბლი რუსთავი გამართავს საზაფხულო
თეატრში სოლო კონცერტს საინტერესო იქნება. და საინტერესოა ვინ არის კონკრეტულად ორგანიზატორი ამ ფესტივალის? ორგანიზატორი ხო აი ამ ყველაფრის მთლიანად მორთვიანი ფესტივალის არის სხვადასხვა კულტურის სამინისტრო აკეთებს ამის ორგანიზებას და როგორც ფოლკლორის ცენტრი კულტურის სამინისტროს შემადგენელი ნაწილი ფოლკლორის კვირეული ჩვენებონ ამ კონკრეტული კვირეულის ორგანიზატორები ვართ ფოლკლორის ცენტრი. საინტერესოა ერთი რამ, ფოლკლორის ცენტრს საკმაოდ შრომატევადი სამუშაო აქვს უკვე დაწყებული, ეს არის ეროვნული დათვალიერება ფესტივალი, რომელიც 4 ივნისიდან დაიწყო. ჩვენ ყოველ გადაცემაში ვცდილობთ რომ ამ ასე ვთქვათ გამოვეხმაუროთ ამ ფესტივალებს და ჩვენს მსმენელს ვუთხრათ და მოუყვეთ თუ რა ტურები არის, როგორ არის სატარდება. ახლა თქვენ ხაზზე ხართ, იქნებ გვითხრათ კონკრეტულად როდის და სატარდება შემდეგი ტური ივლისის. ესე იგი დაგვჭა ამ ივლისის თვეში ახალციხე, ანუ სამცხე ჯავახეთის ანსამბლებს მოვისმენთ ახალციხეში, ვიცხვიანე პროცესები 14-დან იწყება, 15-ში ჩატარდება. და მე დუშეთში დავჭა. შემდეგ აგვისტოში გვექნება უკვე ამ ჩატარებული უკვე დათვალებული აი მუნიციპალიტეტების და გუნდების შეფასება მოსმენა თავიდან ჩანაწერების და ოქტომბრის დასაწყისში დავიწყებ უკვე პირველი ტურის მეორე ნაწილს, სადაც შედის იმერეთი, გური, აჭარა, ქართლი, ქვემო ქართლი, შიდა ქართლი, ყველა რაც დარჩენია მოვისმენთ ამ პერიოდში და შემდეგ მოვამზადებით უკვე 2016 წლის მეორე ტურისთვის და დასკვნითი გალა კონცერტებისთვის. წარმატებებს გისურვებთ, დიდი მადლობა ჩართვისთვის, საქმიანობისთვის. ქაბატონ ლალისას დიდი მადლობა. და ჩვენ ხა მოვისმინოთ განწყობისთვის, რაღაც აჭარა შევეხმიარეთ ამ შემთხვევაში. ალილოს მიერ, ბატონ თამაზაშვილი, გურან თამაზაშვილის მიერ დამუშავებული აჭარული სიმღერა, რომელიც საკმაოდ სახასიათო დაიტაცა და მოკლე დროში აიტაცა ხალხმა. ასე რომ მოვისმინოთ აჭარული პოპური. კი ბატონო. Na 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 na
ჩვენ ვისმენდით ალილოს მიერ შესრულებულ აჭარულ პოპულს, რომელიც ბატონ გურამ თამაზაშვილის მიერ იყო გადამუშავებული და საკმაოდ ლამაზად მოწოდებული. ეხა კი ჩვენ ხმის რეჟისორს ვთხოვდა ვაკავშიროს გია ვაღაშვილთან, რომელიც გახლავთ ესეთი ორგანიზატორი ერთ-ერთი ქართული სული ესეთი ფესტივალის, რომელიც კახეთში უნდა ჩატარდეს და გარდა ამისა ჩვენ ვისაუბრებთ იმ საინტერესო გამოცემაზე, რომელსაც გოგურ ჯოხონელიძეს ექსპედიციები ჰქვია და მოგვიანებით წიგნიც უნდა გამოიცეს, როგორც ჩემთვის ძალიან ცნობილი. საინტერესოა მართლაც, მე ვფიქრობ, რომ გოგურ ჯოხონელიძე უდიდესი მოღვაწე იყო და არჩება და აუცილებელია, რომ ასეთი გამოცემა აქამდე უნდა გაკეთებულიყო ნამდვილად, იმიტომ რომ ვფიქრობ, ეს უსაზღვრო ადამიანი იყო, რომელიც ფლობდა ძალიან საინტერესო ექსპედიციების მასალებს თავის მიდგომებით, თავისი სტუდენტებით, რომლებიც დღეს წარმოადგენენ ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრს, კონსერვატორიის, ფოლკლორის კათედრას და ბევრი ის ადამიანი, რომელიც მისი აღზრდილია დღეს მართლაც თავდაუზოგავად ემსახურება ქართულ ხალხურ შემოქმედებას. და როგორც მანიშნებენ სატელეფონო ხაზზე, გია ბაღაშვილი, გია მოგესალმებით, გამარჯობა. ალო. ესმის ჩვენი ხმა გიას. მე მგონი რაღაც ტექნიკური შეფერხება სატელეფონო გაითიშა, მაგრამ ნუ ჩვენ მოდი ჩვენ გავუშვათ მუსიკალური ნომერი, რომელიც პირდაპირ უკავშირდება კახეთს, ქართული სულის ფესტივალს, კუკური ჯოხონელიძეს და ეს არის ზამთარი, ანსამ წინადალის შესრულებით, როგორც ამბობენ კულუარებში, ანსამ წინადალი ბატონი კუკური ჯოხონელიძეს მოძიებული და მის მიერ არის წინაპლანზე წარმოწეული სიმღერა, რომელიც დღესაც პოპულარულია, სწორედ რომ ბატონი კუკურის ჩანაწერებია და შემდეგ შესწავლილი უკვე. გია ბაღაშვილი ხავს. ალო, გამარჯობა გია. გამარჯობა და მოგესალმებით. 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 გია, გვითხარი ქართულ სულთან დაკავშირებით და მოგვიანებით იმ გამოცემასთან დაკავშირებით, რომელსაც კუკურ ჯოხანძის საექსპედიციო გამოცემა ქვია. ფესტივალ ქართულ სულთან. ალო, გესმით ჩვენი? მე გონი ისე გაწყდა. ისე გაწყდა. მოდი ხმის რეჟისორს ვთხოვოთ, რომ მოგესმენოს ჩანაწერი ზამთარი, ანსამბლი წინანდალი ასრულებს ამას და მოგვიანებით შევეცდებით, რომ გია ბაღაშვილს დაუკავშირდეთ და გითხრეს ამ მნიშვნელოვან ორგანიზებთან დაკავშირებით. მის რეჟისორი მოტყობინებს, რომ ბატონი გია ბაღაშვილი ხაზზეა და ახლა მოგესალმებით გია თავ თეთრში.
Salami, Atlanje, imedia ismis. Ismis, შენთან ერთად ismis, წინანდლის მიერ შესრულებული ზამთარი ფონად, რომელიც გუგური ჯოხანიძის უკავშირდება ეს ანსამბლი, ჩვენ კარგად ვიცით. კი ბატონო, ნამდვილად უკავშირდება ძალიან. ალამ ჭიდროთ. გითხარით ამ ფესტივალ ქართულ სულთან დაკავშირებით პირველ რიგში. Ემოლები ფესტივალი ქართული სული მოგვიხსენება უკვე ტელევიზიის გამოლობაში, სილოს რომ ქართული ტრადიციული კულტურის სხვადასხვა მიმართულებით თავისი ნაბიჯი გადადგას და ხელი შეუწყოს ეს მხრივ ახალგაზრდა შემოქმედებს, ხოლო მეორე მხრივ ამაზე დაკავშირებით ადამიანებს სათანადო პატივი მიაგოს. ამჯერად პიტიმილი ფორმე ჩილავში სამსაადზე გამართავს ძალიან საინტერესო ღონისძიებას, რომელიც უკავშირდება ეს ეს მხრივ მიმოხილვა იქნება იმ საოცრად დიდი და ალბათ განუმეორებელი ვიზაბით შეიძლება ითქვას სასიმღერო ტრადიციისა, რომელიც აი ამ კითხეს აქვს ქართული მსხვილი კულტურის მართლაც გამორჩეულ დიალექტს. ხოლო მეორე მხრივ დაჯილდოვდებიან კიდევ ერთხელ ხმამაღლა აღნიშნული ღვაწლის დამსახურება იდისა და ქვეყნის წინაშე ძალიან ბევრი ცნობილი ანსამბლის შემსრულებლის, მათ შორის ანსამბლის წინანდალის იქნება, რომლის სიმღერაც მოჟღერდა ჩვენს ეთერში. ყველაფერს მოგაჩენს, მოყურებელი ადგილზემოსული იხილავს. მაგრამ თავისთავად ძალიან მნიშვნელოვანი ნამარი ეს, იმიტომ რომ დაფასება, აღნიშვნა, დახალისება ისეთი ფაქიზის სულის ადამიანებს, როგორიც არიან მაგრებლები და განსაკუთრებით ის ხალხი, რომელიც წლების მანძილზე ყველანაირი ფინანსური ხელშეწყობის გარეშე ყოველდღე ყოველდღე ენთუზიაზმის საფუძველზე და ავალი მართალი ნამდვილი სიყვარული სახსრად მისი მამონ გახსნა და ეს არის სამეგროვებელი ძალა. ეს ადამიანები ნაკეთერა არის ძალიან არქიტექტურ საშუალო საქმე და ეს ძალიან დიდი შემოვლენი გულგავარ ერთი ჩემს მეგობარს ზურა ჩაიძეს, რომელიც კაპიტალისტური მეგობრების ხელმძღვანელი გახლავს და სწორედ მასი დამოწებულია ეს ფესტივალი. და ვეფიქრობ, ძალიან კარგი იქნება ის ძალიან საინტერესო იქნება ის მონაწილეობა, რომელიც 12 ივლისს არის თელავში დაგეგმილი. კი, გითხარი ამ გამოცემასთან დაკავშირებით, რომელიც გუგურ ჯოხანიძეს ექსპედიციებს გულისხმობს. ეს გამოცემა, რომელშიც შენ ხარ თემოდათო ჩართული და ჩვენ ყველანი ვიცით, ჩვენი მხრიდან შევიტანოთ პირადი სული იმ უდიდესი ადამიანის ლატლის წარმოსაჩენად, მეკეთე გუგურ ჯოხანიძე. ერთხელ წელს ბატონი გუგური სისტემი ავიძელი დიდი ქართული ეკონომიკის დეგის ის აღმდგომელის საიუბილეო წელი გახლავთ, დაბადებიდან 75 წლის იუბილეა და იგეგმება აი ამ იუბილის აღნიშვნის ეს პირველ ეტაპად 13 ივლისის დაბადების დღე გახლავთ და 13-ში ტელეპრეზენტაცია დისკისა, აუდიო დისკის. ეს არის უნიკალური საარქივო ჩანაწერები, რომელიც ყოფილი ეთნოლოგიური ქართულის ხელმძღვანელობის პერიოდში, ბატონ გიგურის მიერ ქართულის ხელმძღვანელობის პერიოდში, კერძოდ 1935-1935 წელს ჩაიწერა რაჭაში, პირველად ქვეყნდება ეს და რა თქმა უნდა ხალხური მუსიკის პროფესიულად დაინტერესებული ადამიანებისთვის ეს არის ძალიან დიდი საფუძვარი, თუმცა ფართო აუდიტორიისთვისაც ასევე ძალიან საინტერესო უნდა იყოს. აი ეს მასალა რაჭაში გადადის. ეს პირველი ნაბიჯია და აი ამ მას უფრო მოყვება შემდგომ ბატონის ინიგრაციის პირველი კომის გამოცემა, რომელიც ორ ენაზე არის ჩაფიქრებული, ეს წლის ბოლომდე მოხდება. აი ამ პროექტზე ერთობლივად ძალიან ინტენსიურად მუშაობთ ოსერატორის კათედრის აი ის ჯგუფი, რომელიც ბატონის დაგძლები არიან. ასევე ძალიან ბევრი ადამიანი, რომელსაც დიდი მადლობა და ამას ხონელიძე იმსახურებს ცალკე გადაცემებს და მის შემოქმედებას ასე ვთქვათ არა აქვს ნამდვილად დასასრული, ჩვენ აუცილებლად მიუძღვნით მრავალ გადაცემას ბატონ გუგურიჩემ გუგურიჩო ხონელიძეს. ახლა კი საინტერესო იყო ბატონ გიას ჩართვა. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ გია ბაღაშვილს. ძალიან ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ.
ჩვენ დღევანდელ გადაცემაში ძალიან ბევრი სიახლე დაგვიგროვდა, რომელიც ვფიქრობ უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე თავარია ეს პროცესი მიმდინარეობს. გასულ კვირას მოხდა გიორგი მთაწმიდელის სახელობის ქართული გალობის უმაღლეს სასწავლებელში სტუდენტების მიღება და გამოცდები დასრულდა. ამას ხას ეს სასწავლებელი ის ერთადერთი სასწავლებელი, რომელიც ხოლო ტრადიციულ მუსიკას ემსახურება და ამისთვის ფუნქციონირებს. ხოლო და ამისთვის ფუნქციონირებს. ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი გადაცემისთვის ის, რომ მივაწოდოთ მსმენელს ინფორმაცია ამ სასწავლებელთან დაკავშირებით, რომელიც ესეთი მნიშვნელოვანი ინფორმაცია ჩაბარებასთან დაკავშირებით, რაც განაპირობებს ერთის მხრივ ჩამბარებელთა სურვილს, რაოდენობას, მათი დონის გაზრდას და ასე შემდეგ. ამასთან დაკავშირებით ჩვენ სასწავლებლის დეკანი ბატონი თამაზ გაბისონია, ჩემი პედაგოგი ერთ-ერთი გვერდება ეთერში. მოგესალმებით ბატონ თამაზ. გამარჯობა, მოგესალმებით. ბატონ თამაზ, ძალიან მნიშვნელოვანია ამ სასწავლებლის არსებობა და ისტორიული მოვლენაა ჩემი აზრით. ამიტომ ჩვენი გადაცემა ამ პროფილისთვის არსებობს და ამიტომ ვიფიქრეთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო ვისაუბროთ იმ გამოცდებთან დაკავშირებით, რომელიც ყოველი წელი ძალიან მნიშვნელოვანია, მეტად რომ ჩვენ აქედან ველოდებით შედეგს. გვითხარით იმ გამოცდების შესახებ, რომელიც სურამ წინა კვირას თუ არ ვწდები დასრულდა თქვენს უმაღლეს სასწავლებელში. ჩვენ გვაქვს ფიდა გამოცდები, აბიტურიენტებმა ჩააბარეს მუსიკალური საგნები, ეს არის საეკლესიო გალობა, ხალხური სიმღერა, ასევე სოლფეჯიო, მუსიკის ელემენტარული თეორია და ასევე ისტორიაში იყო გამოცდა და გასაუბრება იყო კატეხიზმოსი და უცხო ენაში. ესე იგი, ნუ გავწულეთ ასე ვთქვათ ეს აბიტურიენტები, მაგრამ კარგი ნაკადი მოვიდა. ჩვენ პირველად ამავე დროს ჩვენ სასწავლებელში მივიღეთ გოგონები, პირველად მოხდა ეს ნაკადი, მივიღეთ 9 გოგონა, მივიღეთ 12 ვაჟი და ძალიან კმაყოფილები ვარ, შეიძლება ითქვას. და ეს პირველი ნიშნავია, რომ მოსამზადებელი კმაყოფილება, რომელიც ჩვენ გვაქვს, აი აქ ამათი კურსდამთავრებულები იყვნენ ძირითადად გოგონები, უმეტესობა, უფრო სწორად, ასევე უმეტესობა არ იყო ვაჟებში მოსამზადებელი, მაგრამ ყველანი, მაგრამ მოსამზადებელმა მაღალი დონე აჩვენა. საუკეთესოები იყვნენ, ერთ-ერთი საუკეთესოები. ანუ ამ მოსამზადებელმა განყოფილებამაც გაამართლა ნამდვილად, იმიტომ რომ ჩვენივე პედაგოგები, უნივერსიტეტის პედაგოგები ამეცადინებდნენ მათ. თამაზ, საინტერესო ერთი რამ, რაიონებიდან თუ იყვნენ ჩამბარებლები, ნუ უთხრისები, აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რაიონიდან თუ მოდის ბავშვი? დედოფლისწყაროდან, ხაშურიდან, სამეგრელოდან იყვნენ, კახეთიდან და ასე, რომ ჩვენ ძირითადად მიმართულება ასეთი გვაქვს, რომ შემდეგ ესენი ჩვენი კურსდამთავრებულები დაალბრუნენ თავიანთ რეგიონს და აღორძინონ ეს ჩვენი მნიშვნელოვანი ეს კულტურული მონოპოლი სათავიან აი ადგილებზე. დიდი მადლობა და თქვენ სასწავლებელს კიდევ ერთხელ ულოცავთ ამ წარმატებულ გამოცდას და იმას, რომ წელს პირველად გამოცდა გვაქვს შემოდგომით. დიახ. და ველით იქაც და გისულოცავთ იმას, რომ გოგონების მიღება უკვე პირველი წელია და ეს მნიშვნელოვანია. უღრესი მადლობა ჩართვისთვის, დიდი მადლობა წარმატებას გისურვებთ და აკი მოგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემა ნელ-ნელა დასასრულს უახლოვდება, თუმცა სიახლეებით ბროკი მაინც არ იწურება და მე მინდა რომ მოვასწროთ ჩვენ გადაცემაში იმის თქმა, რომ სულ რამდენიმე დღის წინ ყველა ვიცით მიქაბერიძეების საგვარეულო და სასიქადულო ოჯახი, რომელსაც დიდი წვლილი აქვს ქართული ტრადიციული კულტურის გადარჩენაში, შენარჩუნებაში, პოპულარიზაციაში და ასე შემდეგ, რომელიც სათავე კულტურის ჩამოყალიბებაში და განვითარებაში კიდევ ერთხელ ძალიან მნიშვნელოვანია და ამის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სათავე, მე ესე ვიტყოდი, იმიტომ რომ მანამდეც მღეროდნენ მათ ოჯახში, გახლავთ რამინ მიქაბერიძე, რომელიც საკმაოდ ღვაწმოსილი მომღერალი გახლავთ, მაია მიქაბერიძე, ჩემი ერთ-ერთი პედაგოგი და აი ხა მაწყობინებელი რო ხაზი აქვს ალბათონი მაია, რომელთან ამ ოჯახთან დაკავშირებით მე წავუმძღვარებ წინ, რომ გაკეთდა დოკუმენტური ფილმი. ასე რომ მინდა რომ მივესალმე ქალბატონ მაიას. მოგესალმებით ქალბატონ მაია. დიდი მადლობა ჩართვისთვის და გვითხარით, სამწუხაროა რომ მე ვერ დავესწარი ამ ფილმის პრეზენტაციას ჩვენებას. გვითხარით ამ ფილმის შესახებ, რას გულისხმობს ფილმი, ვინ გააკეთა და გვითხარით ამასთან დაკავშირებით. დიდი ბატონო, მადლობას მოგახსენებ ყურადღებისთვის, მივესალმები თქვენს მსმენელს. ეს ფილმი გადაიღო
განამგები ჯგუფი გახლავთ ქალბატონი ინეზა კიკაბიძე და მიხეილ ჭიჭიბოშვილი, ვინც არის რეჟისორი ამ ფილმის. იდეა ის იყო, რომ პირველად საიდან წამოვიდა ახლა ეს ყველაფერი, ქალბატონმა ინეზამ ბავშვი მოიყვანა ჩვენთან სიმღერაზე და უკვე როგორც გაიცნო მამა, ძალიან დაინტერესდა ისე, რომ სამივე თაობავ ემსახურებით უკვე ამ საქმეს და სწორედ ეს იყო იდეა მთავარი. დაიბადა სურვილი განახორციელა კიდეც ესე, რომ ფილმის სახელი მისცა მას ყველაფერს და ამ ფილმში ინფორმატიული ისე მომენტი ყველაფერია ფაქტიურად ჩვენი ოჯახის შესახებ, მაქსიმალურად ინფორმაცია და ძირითადი, რა თქმა უნდა, რამინია, რამინი კაპერიზე ამ ყველაფერს. იმედია ჩვენ გვექნება იმის საშუალება, რომ ჩვენ ვინაიდან ვიზუალი გვაქვს ჩვენს რადიო გადაცემაში, შეგვიძლია ეს ფილმი გაუშვოთ, სიამოვნებით დავუთმობთ ეს და ჩვენ ეთერში ისმის ბატონ რამინ მიქაბერიძის წამოკრული. დიდი მადლობა მაიკო ჩართვისთვის და ჩვენ მსმენელს იმედს ვუტოვებთ, რომ აუცილებლად მოვასმენებთ, დავახურებინებთ ამ ფილმს. იმისთვის, რომ თქვენ სამსახურში ხართ ან ქართული ხალხური სიმღერის და მადლობა გიქნათ ამბობთ. ძალიან დიდი მადლობა და რამდენიმე დღეში გამართება ფონდი ქართული გალობის მიერ უკვე თუ არ ვთვლები მესამე დაჯილდოება, რომელიც უკვე ყოველწლიურია, ბოლოფერით ესე ტრადიცია ჩამოყალიბდა, რუსთაველიცეთში გამართება, აქ დაჯილდოვდებიან როგორც ზეპირ სიტყვიერების ოსტატები, ასევე ანსამბლები, კონკრეტული ადამიანები, ქორეოგრაფები და ერთ-ერთი ახალგაზრდა ანსამბლი, როგორც ესე უწოდებენ, ჩვენი მეგობარი ანსამბლი, ანსამბლი დიდგორ დაუკავშირდით, რაც მოახერხეთ, საკმაოდ რთული იყო ფონდ ქართულ გალობასთან დაკავშირება დღევანდელ დღეს და ამიტომ ჩვენ გვინდა რომ ეს ანსამბლი ხაზზე ჩავრთოთ და მიულოცოთ და მივესალმოთ მათ და გავესალმოთ ამ ფონდის დაარსებაც. ფიქრობ იყო დროული ნამდვილად, იმიტომ რომ აუცილებლად საჭიროა დაფასება იმ ადამიანების, რომლებიც უანგაროდ ხელფასოდ ყველაფრის გარეშე მთელი ცხოვრება აკეთებენ თავის საქმეს, ხო? ძალიან მნიშვნელოვანია მართლაც და აი ერთ-ერთი ანსამბლი დიდგორი, რომელიც დგას ამ სამსახურში, აუცილებლად ეკუთვნის მას ეს დაფასება, იმიტომ რომ ის საქმე, რასაც ქვია ქართულ ხალხურ სიმღერის გვერდში დგომა, გალობის გვერდში დგომა და ქართული კულტურის, ქართული განძის გვერდში დგომა, ეს არის მართლაც ფასდაუდებელი რამ. გივი აბესაძე გვერდება ანსამბლ დიდგორის წევრი. გივი, მოგესალმები. გამარჯობა, მოგესალმებით. გითხარით თქვენი განცდა ამ დაჯილდოებასთან დაკავშირებით, ვინაიდან ერთ-ერთი თქვენც ხართ, თუნც უნდა დაჯილდოვდეს. რა თქმა უნდა, ავაღლებულია, ყველანი ძალიან გახარებულები ვართ, რომ ჩვენი ეს მრავალწლიანი, 10-12 წლიანი შრომა და ერთად ყოფნა და ამ საქმისადმი სიყვარული დაფასდა და განმოგვეცემა ესეთ საპატიო ჯილდო და დიდი მადლობა ორგანიზატორებს, ამ ფონდის მესვეურებს, მადლობა ქართულ გალობას, ფონდს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია და დიდი სტიმულია მსგავსი ჩვენ მსგავსი ანსამბლებისთვის, ახალგაზრდებისთვის, რომლებიც ეხლა და ეხლა იდგავენ ფეხს და ეს ფაქტიურად არის ერთადერთი ის დაფასების შანსი, რომელიც დღესდღეობით საქართველოში ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან დიდი მადლობა. გილოცავთ ამ ჯილდოს. მინიაქვე ვიტყვით, რომ ბილეთები, რომელიც გაიყიდება ამ კონცერტზე დასასწრებად, დაჯილდოებაზე დასასწრებად, გადაერიცხება 13 რიცხვში მომხდარ ტრაგედიას დაზარალულ ადამიანებს, ასე რომ ესეც მნიშვნელოვანია, ჩვენი ხა გვესმის ანსამბლ დიდგობის რის მიერ შესრულებული კახური ჟამიერი, რომელიც საზეიმო განწყობას მოგცემს და ძალიან საინტერესო გადაცემა. მე შემიძლია ვთქვა, რომ ეს გადაცემა ჩვენ არ ქონია, სადაც ამდენი სატელეფონო ჩასვა. ამდენი სატელეფონო ჩასვა, ამდენი სიახლე ერთ კვირაში. ესეთი გადაცემა უკვე რამდენი წელია ჩვენ. ხო, ვფიქრობ მართლაც საინტერესოა გაზაფხულის პერიოდი, როდესაც ამდენი მნიშვნელოვანი სიახლე ხდება, ამდენი ფესტივალია ბავშვთა თუ მოზარდთა. ამას ჩვენ მეტი არ გვევალება გარდა იმისა, რომ ამ ხრივ საზოგადოებრივი რადიო ძალიან ბევრს აკეთებს. ჩვენი გადაცემა ცდილობს, რომ ყველა მნიშვნელოვანი სიახლე, რომელიც დაკავშირებულია ქართულ ფოლკლორთან, თქვენამდე მოვიტანოთ, მოგვასვენინოთ სიმღერები, უნიკალური მასალები, შევეხმიანოთ ადამიანებს, რომლებიც ვთქვათ არიან ღვაწლმოსილნი ამ სფეროში. დიდი მადლობა ყველას, ყველა
ჩართვას, ვინც მონაწილეობდა ჩვენ ხმის რესურსულ მოსი მადლობა. ვასრულებთ სანსამ დიდგორის მრავალჯამიერით და უბრუნდებით მომავალ ოთხშაბათს, რა თქმა უნდა, ისევ საინტერესო სიახლეებით და თემებით. დიდი მადლობა, თქვენთან ერთად იყო ანსამბლი დიდგორი, რა თქმა უნდა, გადაცემა ჩაკრულო, სტუდიაში მუშაობდით. დავით სინცაძე და მიხეილ ჯავახიშვილი. მომავალჯიქეთ მომავალ ოთხშაბათამდე. ჩაკრულო